ეს მაღალი ტესტოსტერონი მაქვს და ამიტომ გავმეულოდდი. არის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი, მითი საქვეყნოდ ცნობილი, ყველას ეშლება ხოლმე ეს. ძირითად შემთხვევაში ანდროგენოტილი ალოპეციით პაციენტებს ტესტოსტერონი აქვს ნორმაში, სრულ ნორმაში. მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში არის ტესტოსტერონის გარდაქმნის პროდუქტი არის, ანუ გარკვეული ნაწილი ტესტოსტერონისა გარდაიქმნება უფრო შედარებით აქტიურ და ძლიერ ფორმად დიჰიდროტესტოსტერონად და არც დიჰიდროტესტოსტერონის ძალიან მაღალი დონე არ არის ხოლმე პრობლემა, მთავარია თმის ფოლიკულების გენეტიკური გრძნობელობა ამ ჰორმონის მიმართ. აი მაგალითისთვის რომ გავუადვილდეს მსმენელს, თქვა შეიძლება ორი ერთნაირი პაციენტი, რომელსაც ტესტოსტერონის ერთნაირი დონე ქონდეს და DHT-ის ერთნაირი დონე ქონდეს, ერთი იყოს ძალიან ბევრი თმით, მეორე იყოს სრულიად მელოტი, იმიტომ რომ მას გენეტიკურად აქვს ამ დიჰიდროტესტოსტერონის მიმართ გრძნობიარე ფოლიკულები. თმის ფოლიკულები. როგორ გეთდება მაგისი გრძნობელობის განსაზღვრა? გრძნობელობის განსაზღვრა ფაქტიურად აფასებ კლინიკურად ამას. კლინიკურად აფასებ, ვიზუალურად კი. და იცი ის ადგილები, სადაც არის ესეთი ფერმენტი, 5 ალფა რედუქტაზა ქვია ამ ფერმენტს და მისი ჭარბი რაოდენობა არის სწორედაც ამ ანდროგენ დამოკიდებულ ადგილებში. გულისხმობ თხემს, გულისხმობ შუბლის ხაზს, გვირგვინს, იქ არის ყველაზე დიდი რაოდენობით ეს ფერმენტი, რომელიც განაპირობებს აი ამ გარდაქმნას. ტესტოსტერონიდან დიჰიდროტესტოსტერონისკენ, მაგრამ გრძნობელობა განისაზღვრება გენეტიკით.